Ვინ მოგცათ ეს? ვინ მოგცათ ეს უკაცრავად? ვინ დაგირიგათ ეს? ვინ თავრობა? ვინ დაგირიგათ? საიდან მოიტანეთ ესენი? საიდან? თბილისიდან. ორითა სამინისტროდან არიან, კაცო. ღამე რატომ დაგირიგეს? აუ კიცხე, და გვაწვალებენ იქ არის. ღამე რატომ დაგირიგეს? ხანე ხა მოგიტანეს ზემოთ, აი ეს ვინ მოიტანა უშუალოდ? რა ტვირთია ეს, რატომ მოგცეს? დახმარება მოგცეს? ხო, რა დახმარებაა, რატომ მოგცეს? რა იცი, მოხედავ რა დახმარებაა. ქეჩებია და ფუთები, მეორადები. ხო, წადი დაგეკეთო. მოგვიტანეს დავივიდეს, აი, პაპა ჩემმა გამოგიგო. შეიძლება მას გამოგიგო და დავივიდეს.